მორიგი ინციდენტი საოკუპაციო ხაზთან, საოკუპაციო ძალების ტყვეობაში ამჯერად გორის სოფელ ყელქსეულის მკვიდრები აღმოჩნდნენ. როგორც TV მონიტორინგისთვის გახდა ცნობილი, მამაკაცები ქარელის სოფელ დირფში სტუმრად იმყოფებოდნენ, გზა აევნათ და ოკუპანტებმაც ამ დროს დააკავეს. უკანონო დაკავების ფაქტს გმობენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, სადაც მომხდარზე პასუხისმგებლობას საოკუპაციო ძალას აკისრებენ. უწყების ცნობით ამოქმედებულია ყველა არსებული მექანიზმი უკანონოდ დაკავებული საქართველოს მოქალაქეების უმოკლეს ვადებში გასათავისუფლებლად. ჩემთან ყური ვჭამეთ და წავიდნენ. შეეშალათ გზა მერე და თუ ამიდან ასვლა მერე იქ. ეგ და ჩვენც ვეძებდით მერე იმ ღამეს 4 საათამდე წასულები ვიყავით მანქანით, რა ვერ იპოვეს ჩვენ. და შეეშალათ მე და ძმები რო იყვნენ. ასულა მერე გადასვლა პირდაპირ. კილომეტრ ნახევარში არის აქ, ოსების სოფელი ეჯულეთი და ესე იგი. ხო, შემოღობილები აქვთ თავიანთი ეს არის მართული ხლართებით აქ გაკეთებული და თავიანთ ტერიტორიას აკონტროლებენ თვითონ. გადაცვლით ვერ გამოხვალ და ისინიც ვერ გამოვიან. ეს გავიგე რომ ცხენვაში გადავიდნენ, მაგრამ ისინი საერთოდ არ მინახე, მე არ ვიცი არაფერი. რო დილბელები არ არიანო, ყექცეულელები არიანო და ვინ იყვნენ აბა რა ვიცი. სტუმრად იყვნენ? ალბათ რა.